არც ვიცი, ანუ აი როგორ შეიძლება აღნიშნე, მოთამაშისაც ეგრეა, რომ ძალიან მაგარ სეზონს ატარებ ტრავმა და წყალს ჩაიყარა ყველაფერი. ეგრე არის მსაჯიც. ტრავმა შეიძლება ღმერთო დაიფაროს ახლა ფიზიკურად ერთი და ერთმა ცუდმა პერფორმანსმა შეიძლება დაამთავროს ყველაფერი. მართლა და ქონია ამის მომენტები და ამიტომ წინასწარ ამაზე არ ფიქრობ, არ ვამბობ რომ იქმა არა, ძალიან შორს ვარ ეგეთი რაღაცებისგან და ახლა მოლოდინი რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ ელიტარულ ნაწილში ხარ და გნიშნავენ ესე თამაშებზე და მსოფლიომდე ერთი წელია დარჩენილი და რა თქმა უნდა კი მარა ესე წინასწარ რაღაცა შევიქმნა ამითი არა, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება და არ მინდა მოვლენებს გავასწროთ. ან ჩემთვის დააგნობიერე საკითხი ხო ვინც მიცნობს ახლოდან იცის რას ნიშნავს ჩემთვის მსოფლიო ჩემპიონატი, რომ არის აი მაგაზე განსაკუთრებული, ჩემთვის არაფერი არ არის რა. ანუ არაფერი არ არის მაგაზე განსაკუთრებული, განსაკუთრებით 2011 მსოფლიო მიყვარს მე ყველაზე მეტად. მაშინ იყო ჩემი აზრით რაგბი ყველაზე ლაღი და ყველაზე მაგარი და ყველაზე მაგარი შოუ იყო მაშინ რაგბი. მე ესე მგონია და არის რაღაცა ვიდეოები YouTube-ზე, რასაც აი ეხლაც რო ჩავრთო შეიძლება რამლი მომადგეს იმდენად ბევრს ნიშნავს ჩემთვის ეს მსოფლიო ჩემპიონატი და ის ხნობები რაც ბაში ბავშვი ვიყავი თან და ჩვენ ყველა ნაკრებში ვიყავი მახსოვს და იქ უყურებდით შეკრებაზე და აი საოცარ პერიოდს მახსენებს ეს მსოფლიო ჩემპიონატი. მან მივხვდით რომ ამდენად განსაკუთრებული არის და მივხვდი რომ ჩემი ერთ-ერთი ოცნება არის ის რომ უბრალოდ მოვხვდე და ხუმრობ კიდევაც რომ საჯათო არა დამაგებლად მაინც წამოკვდე.